ნარგიზ, იმედია ეს მასთან პრობლემა არ ქონიათ. რა პრობლემა უნდა იყოს იმ სახლში, სადაც გლოვაა? მივუსამძიმრეთ და მოვედით. ვოჩაღდამლა. მეგონა იჩხუბებდით. ვიჩხუბეთ აიშე. ოღონდ მე და დედამ. ესმამ არა. ეს რა შუაშია დამლა? რაღაცას მოიგონებ ხოლმე და თვითონ გჯერა. რა მოიფიქრა, რა დაიჯერა? დაივიწყეთ. ჯამალი დედას ეპრანჭებოდა. არა. ხო. და ვერ წარმოიდგენთ, დედა წინააღმდეგიც კი არ ყოფილა. სისულელეებს ამბობს, ნუ უსმენთ. შვილო, ასეთ რამეებზე არ ლაპარაკობენ. კაცმა არ იცის ამას რა მოყვება. ამიტომ დედა შენი თუ ამბობს, რომ ასე არ არის, ესე იგი არ არის. არ არის. არის დედა. მალე თვითონ ნახავთ. არ შეიძლება. შვილო, ასე ვერ გავერთიანდებით. ერთ მხარეს ნარგიზი, მეორე მხარეს ესმა. კიდევ ერთ სიტყვას თუ იტყვით, ავდგები და წავალ. კარგი ნარგიზ და მშვიდი მორჩა. თუ არა, ესე იგი არა. რა თქმა უნდა. ელიფ შვილო ვინაა? ზეინები? ჩამოდი შვილო, ჩვენთან მოდი. ჩემთან ავალ. რა მოხდა ზეინებ? რა გჭირს? რა მოხდა? ხალილ იბრაჰიმი და დიდემი ერთად იწვნენ. რა სისულელეს ამბობ? ეს ვინ მოიფიქრა? ასეთი რამ როგორ უნდა მოვიგონო ელიფ? ედანურის და სემას ლაპარაკი გავიგე. ხალილ იბრაჰიმს ლანძღავდნენ. ამას ვინ მოიგონებდა? ვიცოდი რომ რაღაც ცუდი მოხდებოდა. ვიცოდი და მე სიზმრა კიდეც. ზეინებ ჰანიმი ასე რამ გააბრაზა. შოთა ჯობს არ ვკითხო და პასუხისგაცემა არ მოგვიწიოს. მაგრამ უკვე გკითხეთ, როგორ თუ რაა შოთა? ჰალილ იბრაჰიმს დიდემი შეეცოდა და უთხრა თუ გინდა ჩემს ოთახში დაიძინეო მერე ამის მაცოლმა და ედანურმა ბუზის პილოდ აქციეს. მერთო ჩემო. და თუ ენას კბილი დააჭირე და რაც არ გესმის იმაზე ნუ ლაპარაკობ. გაუგებარი ახლა არის. ჰალილ იბრაჰიმი გულჩვილი კაცია, უბრალოდ დიდემს უარი არ უთხრა. თუ არ გაჩერდები ახლა ძვლებს გადაგიმტვრევ. ძვლებს გადამიმტვრევ კი არა, კილსაც ვერ ამაწყვეტ. ძმებო, რესტორანში გელიან, მშვიდად დაბრუნდით. გზაში ილაპარაკეთ. მიდი წინ წადი. ხანდახან ძალიან ბევრს ლაპარაკობ. ეს შენ ლაპარაკობ ბევრს. ყველაფერს ფრქვავ რაც გვესმის. ასე რატომ მეუბნები? ჯელალი ამის გაკეთებას შეძლებს, ყველას ეხმარებოდა. უარი არავისთვის უთქვამს. იმედია. იაჰია, რა არ მოგწონს? ჯელალთან დაკავშირებით გეთანხმებით, მაგრამ სერქანს თავისი თავი ძალიან უყვარს. არ გარისკავს. ამას თავისი ნებით ხომ არ აკეთებს, ვალშია. ჯელალ, იარაღი იმ ხალხმა მოგვიშვირა, ვინც აქამდე არაერთხელ გადავარჩინეთ. ასე არ არის, იაჰია? ხო, ძმაო, ასეა. პირდაპირ გეტყვით, ამ რუსოს ოდესმე სადმე გამოვიჭერთ და მერე არ მითხრათ, რომ არ უნდა მომეკლა. მოვკლავ და ისე დავმარხავ, მის ძვლებსაც ვერავინ იპოვით. ამას ნამდვილად გააკეთებს. შენ გეუბნება, შენ ხომ სულ ვიღაცის გადარჩენა გინდა? მაშინ ჩემთვის რომ დაგეჯერებინა ახლა არავის ძებნა მოგვიწევდა. გვეცოდინებოდა სადაც იყო. ეს როგორ? უბრალოდ იდრისმა თქვა რომ იცოდა რუსო სად იყო, მაგრამ მერე ფიქრეთმა ესროლა. იდრისმა მოგატყუათ რა სისულელია, საიდან ეცოდინებოდა რუსო სადაა. მადლობა ღმერთს ვიღაცამ გამიგო. მადლობას ღმერთს მერე გადავუხდი, ფიქრეთ. ისკანდერ, შენ ეს გითხარი, შეიძლება თუ არა, თურგუთი გამოჩნდეს. თურგუთს ერთ ქალთან ჰქონდა ურთიერთობა, მაგრამ ამჯერად მასზე არ ულაპარაკია. ვინ არის ეს ქალი? გამარჯობა. მიხარია თქვენი ნახვა. სერქანი სად არის? სერქანი მანქანის საჭესთანაა. კარგი. ტაიფუნ აქ დარჩით. იარაღი დააგდე. რუსო გელოდება. დილა მშვიდობის. სერქანს ჩემზე ეკითხებოდი? ძმაო თურგუთ. შეიძლება პირისპირ ვილაპარაკოთ. მე რაზე უნდა დამელაპარაკო? იქ არ იყავი, როცა ჩემს შვილს კლავდნენ. იქ არ იყავი? შენმა შვილმა იმაზე დიდხანს სიცოცხლა, ვიდრე საჭირო იყო. სამაგიეროდ შენ არ მოკლეს. კიდევ რა გინდა? ეს სულელი მამამის და ბიძა მისგავს. ამათ გვარში ყველა სულელურად მამაცია. ჩემს მოსაძევნად სიმამაცეა საჭირო. სკამი მიეცით. დაჯექი. ჩემს ავით უშიშარი იყავი, ნუ იმალები. შენს მტერს პირისპირ შეხვდი და მამაცად ებრძოლე. ზურგიდან თავს ნუ ესხმი. უბრალოდ მამაცი კი არა, ყბედიც ხარ. ბიძა შენს და მამა შენს დაურეკე და ველაპარაკოთ. ტელეფონი თან არ მაქვს. ჯელალი რეკავს. აბა ჯელალ. შენი ჯელალი აქ არის. ჩემს გვერდით, შეხედე? ეს რუსოა? რუსოა ძმაო, ხო? მეთაურ მეჯნუნს შეატყობინე. მიდი გაიღიმე. ჯელალის ტელეფონი შენ რაში გჭირდება? რა ხდება? ყველა შეიკრიბეთ? რუსო. შენ ჩემთან გაქვს საქმე. მოდი და მე დამელაპარაკე. მოვალ, ქემალ, მოვალ. შენი დროც მოვა. რა თქმა უნდა, თუ არ გადაიფიქრებ და არ იტყვი, რომ ჩემს მხარეს გადმოდიხარ. მაშინ ჯელალსაც გამოვუშვებ. დაფიქრდი. არ უსმინო ბიძია, ყველამ ვიცით სადაა. აქ მოდით და მოკალით. მოკალით. ჩემო ლომო. რუსო, აქ მოდი და ყველაფერზე ვილაპარაკოთ. მოდი აქ. დავილაპარაკოთ. შეიძლება ქემალ ბეი. შენ იცი სად ვართ და შენსავით გაქცევას არ ვაპირებთ. თუ გინდა მოდი და გველაპარაკე. არც მთებში და გამოქვაბულებში ვიმალებით. მან მე ვერ მიპოვით ჰალილ იბრაჰიმ. მე კი ნამდვილად მოგძებნი. სულ ბოლოს მოვალ შენთან, როცა სხვა ყველას გავუსწორდები. ჯელალ, რუსო არ გინდა. რუსო არ გინდა. რუსო არ გინდა. რუსო, ჩვენ დაგველაპარაკე. რუსო, ჩვენ დაგველაპარაკე. მოდი დავილაპარაკოთ. არ გაბედო. აბა, ახლა ვისი ჯერია, რუსო? მე ფიქრეც დავასახელებდი. და რა პრობლემაა? პრობლემა არ არის, თურგუთ. ჰალილ იბრაჰიმი. ის მიხვდება რა გეგმა მაქვს. ამ წუთიდან მეტად უნდა ვიფრთხილო. მოულოდნელობებით უნდა გავაკვირვო, რომ ვერ გამოიცნონ ვისი ჯერია. ამდენ ხანს სად იყავი, რუსო? უფრო ადრე უნდა მოსულიყავი. ბევრ რამეს ავირიდებდით თავიდან. თურგუთ, ნებისმიერი საფრთხისთვის მზად უნდა ვიყოთ. ხედავ? ჩემი დამსახურებით ხარ ცოცხალი. ეს საქმეები დამთავრდეს და სისტემა ხელმძღვანელად დაგასახელებს. როგორც თქვი, ჯერ ყველაფერი დაალაგდეს, რუსო. რუსო, დერია მინდა ვნახო. დიდი ხანი არ მინახავს. თუ არ მივალ, იფიქრებს, რომ მოვკვდი. ხომ გესმის? დერია რაში გჭირდება? ჩვენი სიტუაცია გეცოდინება. ვნახოთ. წახვალ. ესმა. ნუ ტერი. მომისმინე. ჩვენ ახლა სერიოზულ ომში ვართ. ჩემმა ძმისშვილმა თავი ჩვენ შეგვწირა. ვინც ეს გააკეთა, პასუხს აგებს. ამ ომს ჩვენ მოვიგებთ. ასე იქნება. აუცილებლად. ისკანდერ, ერთი ქალია, რომელიც თურგუთს ხვდება. ამბობდი, რომ შეიძლება კვალზე გაგვიყვანოს. ხო, ერთი ქალია, დერია. არ ვიცი ახლა თურგუთი ისევ თუ ხვდება, მაგრამ ოღუს მათი შეხვედრის ადგილი ვუთხარი. ისქანდერ, მეც მითხარი. ასე ხომ არ ვიჯდები და ვიგლოვებ. წავალ, შევხედავ, იქნებ თურგუთი მასთან მივიდეს. ეს ჩვენი საქმეა. ერთადერთი შესაძლებლობაა რუსოს საპოვნელად. ხელიდან ვერ გავუშვებთ. ჰალილ იბრაჰიმ, შევხედავთ. ისქანდერ, იმ ქალის ადგილსამყოფელი მითხარი. ქემალ-ბეი, ჯელალმა დაგვტოვა, მაგრამ ესმა გამზე მათი სუსტი ადგილი ვიპოვეთ, მაგრამ ჩვენც ბევრი სისუსტე გვაქვს. ყველა თავის ადგილას იყოს და თავის ტკივილს მიხედოს. რაც საჭიროა, ჩვენ გავაკეთებთ. და სერქანთან დაკავშირებით რა ვქნათ? ჯელალი ხომ მისი დაწესებულებიდან გაიტაცეს. როგორც გავიგეთ, სერქანი გაქრა. ან მოკლეს, ან დამალეს. ჩვენ რომ ვერ ვიპოვოთ. თქვენი ნებართვით. მეჯნუნი გველოდება. თუ რამე მოხდა, შეგატყობინებთ. კიდევ ერთხელ ვიზიარებ. მადლობ, ჰალილ იბრაჰიმ. ესმა ვიდრე წავალ, შეიძლება პირისპირ დაგელაპარაკო. კარგი. გმადლობ, ჰალილ იბრაჰიმ. მამა, გავაცილებ. კარგი, შვილო. ისქანდერ, შენ მიდიხარ? დღეს აქ დავრჩები. კარგი გადაწყვეტილებაა, მამა. დიდი მადლობა, ისქანდერ. ესმა, ასეთ მდგომარეობაში ვერ გიყურებ. ჯელალი ჩემი ძმა იყო. ძალიან მდარდობ. ვიცი, ჩემო მამასო, ვიცი. ვიცი, როგორ დარდობ. შენც იცი, რომ მიყვარხარ. გონს მოდი. ხვალაც მოვალ. აუცილებლად მოვალ. ფიქრეთ. ძალიან მჭირდები. დამიჯერე, მეც მჭირდები. ყველაფერი კარგად იქნება. პირდები. იცით რომ ეს გოგო წუთით არ ისვენებს. ამის საშუალება როგორ მიეცით? ზეინებ, რა გვექნა? სამზარეულოში შესვლა აგვეკრძალა? ვერ მიხვდით რომ ყველაფერი დაგეგმა. ხან საუზმე, ხან ჩაი. კარგი ფიქრია თან გელოზეთ, რატომ იქცა? ზეინებ, მართალი ხარ. მაგრამ ვერ წარმოვიდგენდით რომ ასეთ რამეზე წავიდოდა. ჩვენ კი არა, ჰალილ იბრაჰიმაც ვერ გამოიცნო. ის შხამი დალია. შეუძლია თქვენც ასე მოგექცეთ. მგონი მასთან არ უნდა იცხოვროთ. და რა ვქნათ ზეინებ? სახლი ვიქირაოთ თუ მათ ვუთხრათ იქირაონ? ვერ ვიღებ იმ ფაქტს, რომ ჰალილ იბრაჰიმი ენდო. რომ უთხრა გააგდეთქო, მაშინვე გაუშვებს და თვითონ ციხეში წავა. მერე ვერაფერს ვეღარ ვიზამ. სულ ერთ წრეზე ვბრუნავთ. ბავშვი მოკვდა, მაგრამ ის მაინც გვაშანტაჟებს. ჰალილ იბრაჰიმა უფლება რომ მომცეს დავახრჩობდი. სემა ახლა გამოსავალს ვეძებთ. შენ რასაც ფიქრობ, გამოსავალი არ არის. სხვა გამოსავალი არ არის ედანურ. აღიარეთ. დიდემს ლაპარაკი არ ესმის. ადამიანი მხოლოდ ორ წუთს ჩამოუჯდა. ის ქალი კი წავიდა და ლოგინში ჩაუწვა. ნუ მახსენებ სემა. სულ ახალგაზრდა იყო. ჯელალი ისე მეცოდება. თან პირდაპირ ქემალ ბეის თვალწინ მოკლეს. დედამ ხელები დაატყდეთ. რა ხალხი არიან? ხალხი არ არიან, დედა. კაცები მაგრად დგანან, მაგრამ ესმა ძალიან ცუდადაა. სულ ტირის და ძმას ეძახის. აიშე, ძმები მეც მომიკვდა. შენც იცი, რომ არავის გადავყვებით. რას ლაპარაკობ, დამლა? აღარც უნდა იდარდოს? იდარდოს, დედა. ნედა დარდმა მოკლას. ბოდიში ესმა უკანასკნელი ადამიანია, ვისაც ახლა ვფიქრობ. დამლა. ნარგიზ. რას იზამთ? პანაშვიდზე წახვალთ? აბა რა? ჯამალს შვილი მოუკვდა. როგორ არ უნდა წავიდეთ, უნდა მივუსამძიმროთ. ნედიმე, შენ წახვალ? გამზეც ხომ იქ იქნება? მე რა ახლა გამზეზე ვფიქრობ? პანაშვიდზე მივალ. ძალიან კარგი. ესმას გაუხარდება. მაინც რა გაუხარდება დეიდა საკინე? ის ხომ ფიქრეთის დედაა. საკინე ასე შეიძლება? გონია იქ ესმასთან სალაპარაკოდ მივდივარ? უნდა მივუსამძიმრო. მაგრამ შენი მისვლა მაინც დამაიმედებელი იქნება. დედა ნედიმე. ღმერთო ჩემო. ამდენი წელია ვმეგობრობთ. სირცხველი იქნება თუ არ წავალთ. მართალც ამბობ ზუჰალ. ერთად წავიდეთ. ერთად წავიდეთ, კარგი? დედა ნედიმე. დამლა. ნახოთ. ფიქრეთი ესმასთან ერთადაა? სადღაც წავიდნენ ელიფ. ახლა დაკრძალვა იქნება. შენ ის თქვი დამლა რას ამბობს? რა უნდა თქვას? ადამიანს მოკლავს და ფიქრეთს არავის დაუთმობს. კი, მოკლავს. ყველას თანდასწრებით ხომ დამჭრა? კარგი, შოთა. გეუბნები სხვასაც მოკლავს და თავსაც მოიკლავს. ღმერთმა დაგვიფაროს. ისედაც თვალს არ ვაცილებთ, არსად ვუშვებთ. ხო და მაგას ვფიქრობ, სადმე ხომ არ გაგვეშვა? რას გულისხმობ? რუსო ხომ თვალს გვადევნებს, ყველას იტაცებს. იქნებ დამლაც მოიტაცოს და მერე სისულელეს ნუ ამბობ, შოთა. ხომ გესმის? არ ვიცი, მგონი უიმედობა მალაპარაკებს, ან ფიქრეთ ბეის გაბედნიერების სურვილი. თითქოს ფიქრეთი ბედნიერი უნდა იყოს და ზეინები არა. ელიფ, მაშინ რუსომ დიდემიც მოიტაცოს, კარგი? რა სიტყვი?